რამდენად ტოქსიკურია მსოფლიოში გამოყენებული პესტიციდები და რა გავლენას ახდენს ის გარემოსა და ცოცხალ ორგანიზმებზე? ამ საკითხზე კვლევა გერმანიაში ერთ-ერთ კვლევით უნივერსიტეტში ჩატარდა. სპეციალისტებმა 201 ქვეყანაში გამოყენებული ასობით პესტიციდი შეისწავლეს. დაკვირვებით დადგინდა, რომ ბოლო წლებში მათი საერთო ტოქსიკურობა გაიზარდა. სპეციალისტთა განმარტებით, ეს ნივთიერებები უფრო მეტ საფრთხეს უქმნიან თევზებს, მწერებს და სხვა ცოცხალ ორგანიზმებს. მათი განცხადებით, დღეს მსოფლიოში პესტიციდების გამოყენება კვლავ იზრდება. ეს ხდება იმ ფონზე, როდესაც ქვეყნები 2022 წელს გაეროს ბიომრავალფეროვნების სამიტზე 2030 წლისთვის სახიფათო პესტიციდებისა და მათგან წარმოშობილი რისკების 50%-ით შემცირებაზე შეთანხმდნენ. სპეციალისტთა განცხადებით, თუ არ მოხდა ფერმერული პრაქტიკების შეცვლა და ქიმიკატების შემცირება, არსებული მდგომარეობა შესაძლოა აისახოს არა მხოლოდ ბუნებაზე, არამედ საბოლოოდ ადამიანის ჯანმრთელობაზეც.